მოგესალმებით მეგობრებო, ახლა მე ვიმყოფები ოკრიბაში, ჩვენი არხის მეგობარი გახდა გაბო ტური, რომელსაც აქვს ძალიან კარგი მომსახურება, ვისაც ეშინია მაგალითად თვითვინავით გზავრობა და უნდა რომ სახმედა თუ გზით გადავიდეს სხვადასხვა ქვეყნებში, ამ ყველაფრის უზრუნველყოფას აკეთებენ ეს კარგი ხალხი. მოგესალმებით, მე ვარ მარია, ახალი კომპანიის წარმომადგენელი, როგორც საქართველოდან მომყავს მგზავრები, ასევე მომყავს ევროპიდან. ვისაც აქვს დარღვევები, რა თქმა უნდა, უდეპორტოდ ვაბრუნებთ საქართველოში. მომსახურებაში შედის კომფორტული სამგზავრო მარშრუტი, შედის კვება, ცივი წყალი, წვენი, ყავა, Wi-Fi საკომუნიკაციოდ, ყავს ორი გამოცდილი მძღოლი და სასიამოვნო გარემო. იტალიაში გვჭირდება 3 დღე, 2 დღე ნახევარი, 3 დღე ჩასასვლელად. სხვადასხვა ქვეყნებში ხოდადი ხარ თუ მხოლოდ იტალიაში? კი, მივდივარ გერმანიაში და პოლონეთში, მხოლოდ ბუდაპეშტში გადაჯდომით, ანუ კონკრეტულად გერმანიაში არ შევდივარ. ტოვე გადაჯდომით, მიყავს მგზავრები ბუდაპეშტიდან. Mari, sad vimqopebit ekhla? Turketis sazvarze vimqopebit megobrebo. Mets pirulad gadmodivar ese. Imedia jamtirat gadavort qolapeli lavazat. Pasport kontroli gadmoviaret megobrebo. Gzas vagzelibt. Საინტერესო გამოცდილება არის ჩემთვისაც. აი, ზღვაზე გამოვედით ფაქტიურად. ჩვენ გადმოვლახეთ პასპორტ კონტროლი. ახლა ველოდებით, რომ ჩვენი სამარშრუტო ტაქსი მოვიდეს და წაგვიყვანოს ფაქტიურად თურქეთში ვართ უკვე. ხო, რაც თავარია. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ. Როგორც ყოველთვის შვიდობით გადმოხვედით, ხო გენაცო? როგორც იცით, გადმოვედით უკვე თურქეთში, გზას ვაგრძელებთ და გავჩერდით, რომ ცოტა წახიმსების ამბავში, რა. გიორგი, განწყობა როგორია? განწყობა არის საუკეთესო სამოგზაურო განწყობა, საუკეთესო სამოგზაურო. ესე იგი, რომელი საათი გვაქვს ახლა? 11 საათი ხდება, ხო? საქართველოს დროს არის 10 საათი და ფუკეთის დროს 11 საათი. აჰა. რომ შენი ერთ. წინ კიდევ დიდი გვაქვს ზარბა, ძალიან დიდი. მომავალ საათამდე დაგვჭა მინიმუმ 15 საათი. შეგელა სწორი. We'll be right back.
ბედნიერი ადგილია, რომ დაჯდე მიითვა გზავრობის დროს. Მოგლეთ, მეგობრებო, როგორც ქართული წესჩვეულებები მოითხოვს, გაცნობის ამბავს ჩვენ დავილოცოთ, შეიძლება არ ჩავართ, მეგობრებო, ჩავართ კი. Unda gatsnobis ambavshi davilotsot autsrebat. Chvet erdat kide kabatonebis xeban romelmats ar moindomes gamochena tsnobili kriminalebi aren albat da avdat ro gamochten. Avido. Kho. Ki. Avadono mariam. Georgi aba rogor dailotsebi da gafiksirib. O, me anga, me qurotamia. Avariwa amsatmishi, magram. Ama da loțulebi, argadugo, gamradugo, tehniradugo da. Rastovaria sul lamazat opere. Aha. Rastena pigazdo qola pigazdo. Heli gamochte chemi, aha. Saita tsavsuli qavde, tsamotsi qavde sul tiskalobis da mshilo qavde qavde qolis. Rastena pigrebi, chemo lamazat, chemo gargebo qola pere akshulebode. 99% mshilobit chavsuli qavde. Eg rastovaria, magra 99% imdre erti mais mugamishti tavto. Anarchene cu da cu da așa. Aba gau. Ar gătui cu, va gătui cu. Jam tot cu. Ce ai gătit să vă zgâuim ajuns. Ar gătui cu da. Zgoli chiar ar Modi, modi. Ai mai eu dai lotul. Jonjoli cam o micine. Jonjoli. Ai zare. Mare. Tu mi surprins mepe. Aba? Ora să gătit mare chance. Șuki utros gătit. Ris pesat meti fa konjakhets agresulebio da Pauliusia da mama ojakhnoi sadan tsasuli qavit qolgan tsagotebuli zebet konalo au jonjoli am arle lavan karoje soshi cham yoznoanu u naune გავდივართ ბულგარეთისკენ მეგობრებო. აი მეგობრებო, შემოვედით უკვე ბულგარეთში. პასპორტებს ვაბარებთ უბრალოდ. Tu mi vați ero Maria Rimini. Dovor mă gândesc, du-te pe ești. Ai მეგობრებო, ბუდაპეშტში აი ესეთი ლამაზი ტრამვაებია. Აქ ჯერ კიდე დადის ტრამვაი. 19 ნომერი ტრამვაი. Სულ ორი კაცი ზის თუ ორი ქალი ზის. Gaboturi! Davai, tu agzele tu ceas. Gaboturi ca netat. Halko, tramuai, aram gelos, tramuai. Dadis, ce e de Budapeștii? We'll be right back.
ჩემი ჯობია მორი ყველა გეთვი გეთვი ჩემთვის ვინახა გეთვი გეთვი შენზე კაც ვერავის ვენახა გეთვი გეთვი მე შენი მოხა გეთვი გეთვი ჩემთვის ვინახა შენზე კაც ვერავის ვენახა.